ჩვენ დღეს ასე გულწრფელად უხდით ჩვენს მოქალაქეებს ბოდიშს, იმიტომ რომ იმედის მფლობელი კომპანიის ჯორჯია იმედი პროდაქშენ ჯგუფის ხელმძღვანელმა გიორგი არველაძემ პირველი არხის ეთერით საზოგადოებას ბოდიში იმ იმიტირებული ქრონიკის გამო მოუხადა, რომელსაც მითითებული არ ჰქონდა, რომ საინფორმაციო გამოშვების დროს ნამდვილის ნაცვლად დადგმული გადაცემა გადიოდა. მე ვარ პასუხისმგებელი ყველაფრისთვის, რაც აქ ხდება. პასუხისმგებლობაზე გიორგი არველაძე დღევანდელ რეზონანსში გამოქვეყნებულ ინტერვიუშიც საუბრობს. ყველას გვეკუთვნოდა იდეა და ყველა ვღებულობდით ჩვენ სტილ მონაწილეობას. ეს ძალიან კოლექტიური სამუშაო იყო, რომელსაც ერთი ადამიანი ვერ მოამზადებდა. ჯორჯიან იმედი პროდაქშენ ჯგუფი, რომლის ხელმძღვანელად პრეზიდენტის ადმინისტრაციის ყოფილი უფროსი გიორგი არველაძე შაშან დაინიშნა, ტელეკომპანია იმედისა და რადიო იმედის მფლობელი კომპანიაა. ჯორჯიან იმედი პროდაქშენ ჯგუფის 90%-იან წილს კომპანია რაგ ჯორჯია ფლობს, ხოლო 10%-ს ბიზნესმენი ჯოზეფ ქეი. ქონდა თუ არა გიორგი არველაძის, როგორც იმედის მფლობელი კომპანიის დირექტორს, არხის შინაარსობრივ საქმიანობაში ან სარედაქციო პოლიტიკის განსაზღვრაში ჩარევის უფლება. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წევრი თამარ კორძაია ამბობს, რომ ამაზე ზუსტ განმარტებას მაუწყებელთა ქცევის კოდექსი იძლევა. ჟურნალისტი, რედაქტორი თავისუფალია ნებისმიერი ზემდგომი თუ მენეჯერული ჩარევისაგან. მაუწყებელთა ქცევის კოდექსის მერვე თავი 29 მუხლი მაუწყებლის სარედაქციო დამოუკიდებლობისადმი წაყენებული მოთხოვნები, წესები. დაუშვებელია სარედაქციო საქმიანობაში ან შემოქმედებით პროცესში ჩარევა და ცენზურა. მაუწყებელთა ქცევის კოდექსი კანონი არაა, მისი დარღვევა არანაირ სისხლის სამართლებრივ ან ადმინისტრაციულ პასუხისმგებლობას არ ითვალისწინებს. თუმცა კოდექს კანონმდებარე აქტის ძალა აქვს და მისი შესრულება ყველა მაუწყებლისთვის სავალდებულოა. საპარლამენტო უმრავლესობაში მიიჩნევა, რომ დარღვევებზე რეაგირება მარეგულირებელმა კომისიამ უნდა მოახდინოს. მე ვერ გავაკეთებ კომენტარს იმასთან დაკავშირებით, რა კომპეტენციები აქვს დირექტორს სარედაქციო პოლიტიკასთან მიმართებაში. ამასთან დაკავშირებით მსჯელობა გამართება კიდევ ერთხელ მეორე კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიაში და საბოლოო გადაწყვეტილებას გამოიტანს მარეგულირებელი კომისია. გიორგი არველაძეს ბრალდებებზე დღეს კომენტარი არ გაუკეთებია. ის მაესტრო სატელეფონო ზარებს არ პასუხობდა. საიას განმარტებით არველაძის წინააღმდეგ საქმის აღძვრა მხოლოდ ერთ შემთხვევაში იქნება შესაძლებელი, თუ ტელეკომპანია იმედის რომელიმე ჟურნალისტი ან პროდიუსერი სარჩელ სასამართლოში გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვის ბრალდებით შეიტანს.